მშვიდად მე როდის შემოვედი აქ არ მახსოვს, იმიტომ რომ როგორც წესი გოგოებო თქვენ კარგად იცით, როგორც წესი გიჟივით რო შემოქანდები სტუდიაში და ეხა შუქია ასანთები ოღონდ მე ეგ რო არ ვიცი. რავი, ყველა სალათი რა ვიცი. აი განათდა. ხო, საკმარისია შუქი, დანარჩენი არ ვიცი. მართლა როგორ მენატრება? აი ეთერში რო გახვალ, ისიც აითება. როგორ მენატრება? შოთექს! შოთექს! ყველაფერი მიყვარს. ყველაფერი. ეს ყურიც. ჩემი, სხვათა შორის ჩემი ყურია. გაიკეთე აბა და დაიწყე. მორიგი სასამართლო პროცესი დღეს ნათია გოქსაძეს ასამართლებდნენ, ნათია კრიმინალი არ არის. მე კრიმინალი არა ვარ. წლების განმავლობაში შენ იყავი ჩვენი ქვეყნის მთავარი საინფორმაციო გამოშვების მთავარი სახე. როგორც ჩემი მეგობარი ამბობს, მთავარი მაუწყებელი.